Tueni dedoplistraro, dedoplistraro, ari zalian valviani, valviani da. Mitumetes tueni nakotebisa da tueni zlier nakotebisa valva vashineps zalian. Ise rogot sashemodgomo kulturebze, ise sagazapulo kulturebze. Cels magalitad vena khebma ფაქტიურად რკა არ გამოიტანა გვალვის გამო და დავიწყეთ მორწყვა ვენახების შეფესე მექანიზატორმა ვენახებს ვწყავთ მიგდებით და საგაზაფხულო კულტურებს მაგალითად მზესუმზირას ვწყავთ დაწვიმები პროგრამასთან დამთავრებული გვაქვს თითქმის ხნა საგაზაფხულო სამუშაოებიც ხუნატესვა დამთავრებული გვაქვს, დარჩენილი გვაქვს. კულტივაციები საგაზაფხულო კულტურებში, რიქთა შორის კულტივაციები და ემზადებით მოსავლის ხორბლის ასაღებად, მოსავლის ასაღებად. მთლიანობაში გვალვების და ამინდების მიუხედავად მოსახლეობა მაინც კმაყოფილია, თუნდაც იმითი, რომ მექანიზატორი გვერდში უდგას და საკმაოდ დიდ სამუშაოებს. რა თქმა უნდა, კი. ყოველ წელს გაიზრდება ჩვენი მომსახურება. Და ალბათ მივახცევთ სადღაც 80-90%. ერთმა ხელი მოგიმართოთ. დიდი მადლობა. დაიხართ.